ამიტომ დაიხია უკან საქართველოს საერთაშორისო რეიტინგებში. Ამის შესახებ ანგარიში რამდენიმე წუთის წინ ანტიკორუფციულმა მოძრაობამ წარადგინა. Ორგანიზაციის კვლევა ეხება საქართველოს ადგილს საერთაშორისო ორგანიზაციების ეკონომიკურ და ფინანსურ რეიტინგებში. Პრეზენტაცია პარლამენტში გაიმართა. Რა მიზეზები დასახელდა რეიტინგებში საქართველოს დაქვეითების საფუძვლად? Რა არის ანგარიშის ძირითადი დასკვნები? Თამუნა დემეტრაშვილმა იცის. Შეჩერებული რეფორმების ამ მთავარი მიზეზი, რის გამოც საქართველოს საერთაშორისო არენაზე პოზიციებს თმობს. Ანტიკორუფციულმა მოძრაობამ შეისწავლა საერთაშორისო რეიტინგები და ირკვევა, რომ უმეტეს შემთხვევაში ადგილი აქვს პოზიციების გაუარესებას, ანუ საქართველოს ქვედა საფეხურებზე ჩამოდის, დიდ შემთხვევაშიც კი ადგილი აქვს სტაგნაციას, ანუ საქართველოს პოზიციებს ვეღარ აუმჯობესებს. Იქნება ეს გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსი, ეკონომიკური თავისუფლების, კორუფციის აღქმის თუ სხვა ტიპის ინდექსები. Ამ ყველაფრის მიზეზი კი კვლევის ავტორების აზრით არის რეფორმები, რეფორმების შეჩერება. Ამ კვლევის მიხედვით თუკი 2006-დან 2013 წლამდე გატარდა დაახლოებით 35 სხვადასხვა რეფორმა, რომელმაც გახსნა ქვეყნის ეკონომიკა, გაამარტივა აქ ბიზნესის წარმოება და ამ ყველაფერმა ასახვა ჰპოვა უკვე რეიტინგებში. 2013-ის შემდეგ გატარებულია 16 რეფორმა და ძირითადად ეს რეფორმები მიმართულია სწორედ ბიზნესის შეზღუდვისკენ და რეგულაციებისკენ. Businesses კეთების სიმარტივის ინდექსში 10 ქვე კომპონენტისგან 7-ში გვაქვს უკუსლა. Გლობალური კონკურენტუნარიანობის ინდექსში 12 მიმართულებიდან 12-ში უკუსლა გვაქვს და ანალოგიური მდგომარეობა სხვა მიმართულებითაც. ეს ყველაფერი არის განპირობებული ერთი მხრივ არასწორი ეკონომიკური პოლიტიკით, არსებული კორუფციით და რეფორმების სიმწირით. Უკუსლა განაპირობა მიკერძოებულმა სასამართლომ და საგამოძიებო სისტემამ. Ხოლო ანტიკორუფციული პოლიტიკის არაეფექტურობა, სუსტი საპარლამენტო ზედამხედველობა ქვეყანაში ახალისებს ელიტურ კორუფციას, რაც მზარდი ავტორიტარიზმის წყაროა. Ეს არის სწორედ ქართული ოცნების მართველობის 10 წელი. Კვლევაში არის ერთი საინტერესო კომპონენტი, ინფრასტრუქტურის კომპონენტი, რომელიცაც ქართული ოცნება განსაკუთრებულად იწონებს თავს. Საუბრობენ, რომ აქ იდება განსაკუთრებით დიდი რაოდენობის ფული და ინფრასტრუქტურა უმჯობესდება, როგორც ირკვევა. Ეს კვლევაში არ არის, ეს არ არის რეიტინგებში ასახული. Საქართველოს პოზიცია ინფრასტრუქტურის ხარისხის კუთხით გაუარესებულია 20 პუნქტით, ასევე გზების ხარისხს, რაც ეხება გზების ხარისხის მაჩვენებელიც არის გაუარესებული. თუკი 2012 წელს საქართველოს 56 ადგილს იკავებდა გზების ხარისხით მსოფლიოში, 2019 წელს რეიტინგების მიხედვით 25 პუნქტიანი გაუარესებაა და საქართველო უკვე 91 ადგილს იკავებს, განსხვავებით ჩვენი უშუალო მეზობლებისგან, რომლითაც შევდივართ კონკურენციაში სწორედ საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით. Ირკვევა, რომ მათ მეტი ფული ჩადეს ინფრასტრუქტურაში და საკუთარი პოზიციებიც გააუმჯობესეს. Მაგალითად, აზერბაიჯანი მთელი 40 საფეხურით არის დაწინაურებული საავტომობილო გზების ხარისხის კუთხით.